მოგესალმებით. მე გახლავარ ჩოხატაურის მუნიციპალიტეტის სოფელ შუა ამაღლების საჯარო სკოლის ქართული ენისა და ლიტერატურის მასწავლებელი გულნარა შხენტი. ნება მიგოცეთ, მოგიყვეთ ჩემ მიერ შეთხზული პატარა ამბავი ზამთრის გადაწყვეტილებაზე. ზამთრის გადაწყვეტილება. დიდი ხნის წინ ზამთარმა გადაწყვიტა ყველასათვის თავისი ძალა ეჩვენებინა და დედამიწის მბრძანებელი გამხდარიყო. მას სურდა, რომ წელიწადში მხოლოდ ერთი დრო ყოფილიყო. როცა ზამთარი გაიწელა, ბუნებაში ყველა და ყველაფერი შეწუხდა. მობუზული ჩიტუნები სულ მოუთქმელად ელოდნენ გაზაფხულის მოსვლას. ენძელებმა თხოვნით მიმართეს ზამთარს: ძალიან გთხოვ, დროა წახვიდე და ნება მოგვცე, ნაირფრად მოვრთოთ დედამიწაო. ენძელებს ხვაყვილებმაც მიბაძეს, რომლებიც მიწიდან ამოსვლას ლამობდნენ. ცხოველებსაც გაუჭირდათ საკვების გარეშე. ზამთარი ბობოქრობდა და ბობოქრობდა, არ სურდა ძალაუფლების სხვისთვის გადაცემა. დედამიწის ბინადართა გასაჭირი მზეს გაუგია და გადაწყვიტა ზამთრისთვის ჭკუა ესწავლებინა. თავისი მცხუნვარეს ხივები დედამიწისაკენ გამოსტყორცნა. თოვლმა დნობა დაიწყო, მდინარეები ადიდდა, ძალა დაკარგული ზამთარი მზეს ევედრებოდა. გთხოვ, ნუ გამაქრობ, მინდა სამუდამოდ ვიბატონო და რასაც მთხოვ, აგისრულებო. ჩემო მეგობარო, ასე არ შეიძლება. მე სიმართლეს ვემსახურები, უთხრა მზემ. აბა კარგად დაფიქრდი, წელიწადში სულ 12 თვეა. ეს 12 თვე თანაბრად უნდა გაიყოთ გაზაფხულმა, ზაფხულმა, შემოდგომამ და ზამთარმა. თითოეულს 3 თვე ხოდა წილად. ხო მიბატონე 3 თვე, ახლა კი გაზაფხულის დროა. ზამთარს შერცხვა თავისი უსამართლო ბატონობისა და მზეს დაემორჩილა. თოვლმა სწრაფად იწყო დნობა და დედამიწის გულიდან სიმწვანე მიფეთქა. გაიღვიძეს ყვავილებმა, აჭიკჭიკდნენ ჩიტები. ყველგან გაზაფხულის სურნელი ტრიალებდა. ძალა გამოცლილი ზამთარი თეფსითიდან ადევნებდა თვალს ამწვანებულ ბუნებას და თავადაც ტკბებოდა ამ სილამაზით. მას ეგონა, მხოლოდ ზამთარი იყო ყველაზე მშვენიერი. საბოლოოდ მიხვდა, რომ თურმე ყველა დროს თავისი ხიბლი ჰქონია. გახარებული დედამიწა მზეს ემადლიერებოდა სამართლიანი გადაწყვეტილებისათვის და იმ დღის შემდეგ წელიწადის 4 დრო მეგობრულად ცხოვრობდა. 4 დრო არნახული, ქვეყნად არის მთავარი: გაზაფხული, ზაფხული, შემოდგომა, ზამთარი.